ქართული ოცნების გუშინდელი აქციის და საარჩევნო კამპანიის პირველი შედეგების შესახებ. მატრიცაში ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ნოდარ ხადური. საღამოშვიდობისა ბატონო, და რაოდენობაზე კითხვით უნდა დავიწყო. რამდენი ადამიანი იყო გუშინ ბოლოს და ბოლოს? საღამოშვიდობისა. თავისუფლების მოედანს. თქვენს შესავალში ნათქვამ სიტყვას ბევრს დავამატებდი წინ სიტყვას ძალიან, ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა გუშინ. ერთი რამ ფაქტია, მე დინამო სტადიონთან შევუერთდი ადამიანთა ჯგუფს და იქიდან წამოვედი თავისუფლების მოედანზე და შემიძლია სრული პასუხისგებლობით გითხრათ, რომ ორჯერ 30000 კაცი იყო მხოლოდ დინამოზე მოსული. ან თქვენ მართლა ფიქრობთ, რომ 300000-ამდე 200000-ამდე 200000-ის ფარგლებში იყო, ნამდვილად იყო ამდენი? მე გეტყვით გმირთა მოედანზე, როდესაც ჩვენ გზაზე მოძრაობის წესების დაცვით შემოვუარეთ გმირთა მოედანს და დავიწყეთ, ხო, ანუ ბალახზე არ გადავსულოთ და დავიწყეთ ასვლა კოსტავას გამზირზე, ჩელიუსკინელების ხიდზე გადმოსული არ იყო ბოლო ადამიანი. ასე რომ საუბარი იმაზე რომ იყო 30000, უბრალოდ მე მგონი არასერიოზულია. 200000-ზე მეტი. Ну, тлахо ძალიან субъекტური საკითხია. ზოგადად ზოგადად არა მარტო აქ, არამედ თავარი პრობლემა, რომელიც ხშირ შემთხვევაში ქვეყნის ეკონომიკურ პოლიტიკაშია, ეს არის სტატისტიკა. სტატისტიკაც კი ხშირ შემთხვევაში ცოდავს, ასე რომ ცხადია, რომ ადამიანებს ან ჩვენს ოპონენტებს არ სურთ დაინახონ ის რეალობა, რომელიც გუშინ იყო. სტატისტიკაზე ვისაუბრებ დღეს. უბრალოდ მაინტერესებს ფაქტის სახეზეა. მაყოფილი ხავთ. რასაკვირველია, ძალიან ბევრმა ადამიანმა მონაწილეობა მიიღო ამ აქციაში, როგორც თქვენ ბძანით, არანაირი ადმინისტრაციული რესურსი ჩვენ არ გვაქვს და ყველაფერი იყო მათ სურვილზე გამოხატული. პრაქტიკულად ქალაქი იყო გაჩერებული, ყველა იყო აქციაზე და ძალიან ბევრი ადამიანი, ისინიც კი ვინც არ იყვნენ აქციაზე, გვილოცავდნენ იმ წარმატებას, რომელიც ესე წარმატებული სტარტის პირობებში იქნა მიღწეული. იყო გაცხადებული, რომ გუშინ კოალიცია დაიწყებდა ოფიციალურ საარჩევნო კამპანიას და ეს აქცია სწორედ ამ მოვლენას ეძღვნებოდა. სიმართლე გითხრათ, მე უფრო დეტალურ, მოდი ესე ვთქვათ, პროგრამას ველოდი. ფაქტიურად კლავ ვიქავართ, ანუ ბიძინა ივანიშვილი გამოვიდა, ისაუბრა ბევრ საკითხზე, მაგრამ რაღაც დეტალიზებული არაფერი არ არის. ბოლოს და ბოლოს ქართული ოცნება, ვთქვათ, იგივე სახალხო მოძრაობა, ხო, საზოგადოებრივი მოძრაობა უკვე 5 თვეა მუშაობს პროგრამის საკითხებზე, პროგრამის თეზისებზე. არსებობს ეს პროგრამა დაწერილი სახით, თუ ისე მომავალში უნდა გადავდოთ? გავყოთ ერთმანეთისაგან, საზოგადოებრივი მოძრაობა და პოლიტიკური კოალიცია და მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება, მიუხედავად იმისა, რომ სამიოს ერთ ეგივე სახელი აქვს, მათ შორის აბსოლუტური განსხვავებაა. თუმცა რაღაც კოორდინაცია არის ამ შესაძლებლობებში. პოლიტიკური გაერთიანება, ანუ პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება არის კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი მთავარი ნაწილი და შემადგენელი. რაც შეეხება პროგრამას, თავისთავად ცხადია, როცა მოედანზე არის 200000 ადამიანი, მათთან საუბარი კონკრეტულ ციფრებზე და ასე შემდეგ იყო, არის ძალიან რთული. თუმცა რიგდებოდა ფლაიერები, სადაც ადამიანებს შეეძლოთ ჩაეწერა თავიანთი ოცნებები. ან იმავე პრინციპით შეიძლებოდა დარიგებულიყო ფლაიერები, რომლებზეც რაღაც ძირითადი თეზისები ეწერებოდა საპროგრამო. საპროგრამო ძირითადი თეზისები არის გაზეთში ქართულ ოცნება, რომელიც ასევე დაურიგდათ მათ და იქ არის მოყვანილი ეს ინფორმაცია. ასევე მე მინდა გითხრათ, რომ ამ წუთისათვის მხოლოდ ეკონომიკაში 16 ტომი გვაქვს, რომელიც არის. თავისთავად ცხადია, რომ ეს 16 ტომი არ იქნება განკუთვნილი იმისათვის, რათა ყველა ადამიანმა წაიკითხო, თუმცა სპეციალისტების განხილვის საგანია ის ყოველდღიურად. ჩვენ ამ წუთშიც ვაგრძელებთ მუშაობას იმაზე, რომ ეს დოკუმენტი დავიყვანოთ წაკითხვად დოკუმენტზე, სამ ტომზე. არა, თავისთავად ცხადია. ეს რამდენჯერ შეიძლება შემცირდეს ტექსტი? თავარია ჩვენ ამოვიღოთ იქიდან ყველა ის მნიშვნელოვანი მარცვალი, რომელიც ყველაზე ძალიან აწუხებს საქართველოს მოსახლეობას. ჩვენი მთავარი ამოცანა არის ადამიანის ცხოვრების პირობების გაუმჯობესება. ჩვენი პროგრამის მთავარი ამოსავალი წერტილი არის ადამიანი. შესაბამისად, ყველა ამ მიმართულებით ჩვენ რასაკვირველია, შევქმნით ერთიან დოკუმენტს და ამ წუთში მე შემიძლია გითხრათ, რომ დაახლოებით ორ კვირაში, ცოტა უფრო ადრე, გვექნება ასეთი ერთი დოკუმენტი, თუმცა საუბარი იმაზე ჩვენი ოპონენტების მხრიდან, რომ აი ქართულ ოცნებას არ აქვს პროგრამა, არის აბსოლუტურად არასწორი. ყველა მიმართულებით, აბსოლუტურად ყველა მიმართულებით ჩვენ გვაქვს უკვე გამზადებული პროგრამული დოკუმენტი და ჩვენ უკვე ზუსტად ვიცით, როდის რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ იმისათვის, რათა
ქართული ოცნების ასრულება არ იყოს ძალიან შორეული პერსპექტივა. ეხლა ვეკითხავთ, როდესაც ამბობთ, რომ ეს არის მორგებული ადამიანებზე, უნდა გაითვალისწინოთ ადამიანების სურვილები, მათი პრობლემები. ძალიან ხშირია საქართველოში არსებობს ესეთი ტერმინი, ხო, საზოგადოებრივი დაკვეთა. ეს საზოგადოებრივი დაკვეთა რას ნიშნავს, სიმართლე გითხრათ, ძალიან რთული გასაგებია, იმიტომ რომ საზოგადოებრივი დაკვეთა შეიძლება სრულად არ იყოს რაიმე გონიერი დაკვეთა. ანუ პარტია იდეაში პარტიებს უნდა ქონდეს თავიანთი იდეოლოგია, თავიანთი პროგრამა და მოსახლეობა მან უნდა მოიწონოს ის პროგრამა და იდეოლოგია, არ უნდა მოიწონოს. მოსახლეობაზე მორგება პროგრამის ეს რაღაც პოპულიზმია. მან თუ არ მიდიხარ შემთხვევაში. არა, არავითარ შემთხვევაში. პირველი რაც მე მინდა გითხრათ და მე მინდა გავიმეორო კოალიციის ლიდერის სიტყვები, რომელიც მან გუშინ თქვა თავისუფლების მოედანზე, ყოველას კარგად ახსოვს, რომ ჩვენ არ მოვდივართ, იმიტომ რომ ადამიანები მოვატყილოთ, ჩვენ ვერ შევპირდებით ამ ადამიანებს სასწაულის გაკეთებას. ჩვენ გავაკეთებთ შესაძლებლის მაქსიმუმს, მაგრამ ჩვენ არ მოვატყუილებთ ამ მრჩევას. მე ამოვიწერე 4 დაპირება, რომელიც აქამდე ესე გავიგე ეკონომიკის დარგში, ეს არის პენსიების თემა, უფასო დაზღვევის თემა, სოფლის მეურნეობის დახმარება, სუბსიდირება, ფონდის შექმნა, როგორც გნებავთ და დაუბეგრავე მინიმუმი. მოდი პენსიებით დავიწყებ. 220 ლარი პენსია. საქართველოში არის დაახლოებით 800,000 პენსიონერი, სტატისტიკაზე კი თქვით, რომ ყოველთვის სწორი არ არის, მაგრამ მე მგონი ამ შემთხვევაში ძალიან დიდი განსხვავება არ იქნება. ჩემი გათვლით ძალიან მარტივია, ხო, 800,000 ამროლებ 220-ზე, ამროლებ 12-ზე. ყველა შეუძლია ამის გაკეთება, 2 მილიარდს ცილდება. ქვეყნის ბიუჯეტი დაახლოებით 8 მილიარდია. ამ წუთში მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოს საპენსიო სოციალური დაზღვევაზე საქართველოს ხარჯავს დაახლოებით 1.5 მილიარდ ლარს. დიახ, მაგრამ კიდე 1 მილიარდი ემატება დაახლოებით. არ ემატება 1 მილიარდი, მაგრამ აქ არის ერთი მთავარი მომენტი, რომელზეც ჩვენ უნდა მივიდეთ. ჩვენი ამოცანა, რომ პენსიონერებს გონდეთ ღირსეული ცხოვრების შესაძლებლობა. ამ ადამიანებზე უნდა ვიზრუნოთ ჩვენ, მათმა შვილებმა, შვილიშვილებმა. მათი რაოდენობა სამწუხაროდ ძალიან ბევრი არ არის. მოგეხსენებათ, რომ მკვეთრად არის საქართველოს შემცირებული სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა და ამ ადამიანებს ვიძრო 800,000 ცოტაა, იმიტომ რომ თუნდაც 800 მე გეტყვით, თქვენ თუ აიღებთ ნებისმიერ ხო, სამწუხარო ის არის, რომ ჩვენთან შრომის უნარიანი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი აქვს ქვეყნიდან გასული და ამიტომ არის ასეთი მდგომარეობა. და პრობლემა, რომელიც არის, მდგომარეობს იმაში, რომ ამ ადამიანებს უნდა ქონდეთ ღირსეული ცხოვრების შესაძლებლობა. ეს იქნება და პირველი რაც უნდა გაკეთდეს არის ის, რომ პენსიით მათ შეძლონ არსებობა. ამას არავინ არ უარყოს, ბატონო, უბრალოდ მე მახსოვს თქვა იგივე ზურაბ ჯვანიას განცხადება 2003 წელს, ჯერ კიდევ შორეულ 2003 წელს, როდესაც ის ამბობდა, რომ პენსიები უნდა გაიზარდოს. ნუ $100 იყო მაშინ საუბარი. აი, მაშინ იყო საარსებო მინიმუმზე. საარსებო მინიმუმი, შემდეგ $100 და ჩვენ უყურებთ ამ $100-ზე. თუ მეხსიერება არ მღალატობს, 2007 წელს იყო დღევანდელი ხელისუფალი, როცა წინა საარჩევნო კამპანიას ატარებდა. თუნდაც საარსებო მინიმუმი ამიღოთ. პენსია ფაქტია, რომ ჯერჯერობით საარსებო მინიმუმამდე არ მისულა. თქვენ პრაქტიკულად კონკრეტულ რისკს ასახელებთ? ამის გარჩევა ალბათ შორს აკვირდეს, რატო 220 და არა რატო 230 არა, ანუ 215 არა. ამას დავანებოთ ამიტომ თავი. მაგრამ ისე კონკრეტული რისკია. მხოლოდ და მხოლოდ ესე ჰაერში გამოკიდული. არ არის გამოკიდული ჰაერში, მე გითხარით, რომ ჩვენთან თავად ბრძანეთ, რომ უამრავი ადამიანი მუშაობს, მაღალი დონის სპეციალისტი. ჩვენ ყველა ჩვენს დანაპირებს აქვს ფინანსური ეკონომიკური გაანგარიშება და ჩვენ შეგვიძლია სრული პასუხისგებლობით ვთქვათ, რომ ყველა იმ მიმართულებით, რა შეპირებასაც ჩვენ გავაკეთებთ, ან გავიკეთებია აქამდე, ან გავაკეთებთ, ის იქნება გარანტირებული და გამყარებული. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, ერთ-ერთი მთავარი, რა ჩვენ საშუალებას მოგცემს, გავზარდოთ პენსიები და ასე შემდეგ, არის ის, რომ გავზარდოთ დასაქმების მაჩვენებელი, გავზარდოთ მთლიანი შიდა პროდუქტი, გავზარდოთ ეკონომიკა, რაც ჩვენ საშუალებას მოგცემს, რომ ძალიან მალე საქართველოს მოსახლეობა მიგზნოს შვება და აღმოჩნდეს სრულიად სხვა რეალობაში. მოდი გავიაროთ კიდევ ერთხელ, ხო, პენსია, უფასო დაზღვევა, სოფლის მეურნეობის დახმარება. პრინციპში ამ სამ პუნქტში ეს სამი პუნქტი აბსოლუტურად იდენტურია იმისი, რასაც ხელისუფლება საუბრობს. ვერ გეტყვით, რომ ეს არის იდენტური. ყოველ შემთხვევაში, ანუ პენსიების ზრდა, იქ შეიძლება რისკებში იყოს განსხვავება, მაგრამ საუბარია მუდმივად პენსიების ზრდაზე. ნუ დაზღვევის პროგრამებზე, მოდი შევთანხმდეთ, რომ აქვთ მათ, არა აქვს დაუშვათ საყოველთაო უფასო დაზღვევა, მაგრამ რაღაც ყოველ მეორეს დაზღვევა აქვს ამ შემთხვევაში და ნუ სოფლის მეურნეობაზე წელს იყოს საუბარი, რომ 150 მილიონით იზრდება თუ 180 მილიონით იზრდება. ეს არის უბრალოდ ერთი რამ მაინტერესებს. იდეოლოგიური ბრძოლა თქვენსა და ხელისუფლებას შორის
შორის პრაქტიკულად არ მიმდინარეობს. აქ ხა საუბარია იმაზე, რომ მე უფრო მეტად ვენდობი, თქვა, ბიძინა ივანიშვილს და მის გვერდზე მყოფ ხალხს თუ მიხეილ სააკაშვილს და მის გვერდზე მყოფ ხალხს. აქ უმთავრესი იდენტური თემებით ვაჭრობთ. შეიძლება თემები არის ის თემები, რომელიც რეალურად ტკივა საქართველოს და ეს თემები დამერთანხმებით, რომ მართლაც ყველაზე მნიშვნელოვნად ტკივა საქართველოს და ქართველ ხალხს, საქართველოს მოსახლეობას. თავისთავად ცხადია, რომ ჩვენ არ ვართ ახლა იმ პროცესში, რომ ვიღაცა შევეჯიბროთ, რომ მე უკეთესად დაგპირდები და მე რომ მოვალ, ისევე არ გავაკეთებ. როცა ჩვენ საუბრობთ სოფლის მეურნეობაზე, ჩვენ გვაქვს რეალური პროგრამები, ჩვენ გვაქვს რეალური ხედვა იმისა, როგორი უნდა იყოს საქართველოს სოფლის მეურნეობა და ჩვენ დანამდვილებით ვიცით, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობის ფეხზე დაყენება წარმოუდგენელია სახელმწიფო დახმარების გარეშე. მოგვიყევით, როგორ ხედავთ, რომ მაინტერესებს დაახლოებით. ეს არის სასოფლო სამეურნეო. ყველაზე საინტერესო კითხვა ხო როგორ არის და რა რა გასაგები. ეს არის პირველი სასოფლო სამეურნეო ინფრასტრუქტურის შექმნა. ადამიანისათვის სოფლა ცხოვრება არ უნდა იყოს დამატებითი ტვირთი. ისედაც გასაგებია, რომ სოფლა ცხოვრება ყოველთვის სხვა პირობებს უკავშირდება და ამ დროს დღეს განსაკუთრებული პრობლემაა ეს. გზები სასოფლო, ეს არის სარწყავი სისტემები, ეს არის დაუშვათ იგივე შხამქიმიკატების შემოწმება, კონტროლი, ხარისხის კონტროლი ზოგადად, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა ვაწარმოოთ სოფლის მეურნეობაში პროდუქცია, ამ პროდუქციას უნდა ყავდეს მყიდველი და ეს მყიდველი მხოლოდ საქართველოს მოსახლეობა არ უნდა იყოს, ჩვენ უნდა გავიდეთ დიდ ბაზრებზე, მათ შორის უნდა გავიდეთ ევროპის ბაზარზე. შიდა მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს ჩვენი სოფლის მეურნეობა, რომელ გარემოებაზე. ჩვენ თუ არავიღეთ თავიდანვე სწორი აქცენტები და ჩვენ თუ არ განვავითარეთ სოფლის მეურნეობის ის დარგები, რომლებსაც აქვს კარგი პოტენციალი, პოტენციალი იმისა, რომ ქვეყანა გაიყვანონ ევროპულ ბაზარზე, მაშინ უბრალოდ წყლის ნაყვა იქნება ეს ყველაფერი. ანუ ჩვენ სტრატეგიული ხედვა უნდა გქონდეს იმისა, რა მიზანს ვისახავთ, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობის მიზანი უნდა იყოს პირველი საქართველოს სასუფსათო უსაფრთხოების უზრუნველყოფა და ამავე დროს უნდა იყოს ევროპული და მსოფლიო ბაზრების ათვისება იმ სეგმენტების, რომელზეც ჩვენ გვაქვს ჩვენი ასე ვთქვათ უპირატესობები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ როგორ ესეც გასაგებია, იმიტომ რომ არის ამისი გამოცდილება, მათ შორის არის გამოცდილება, რომელიც დაგროვდა კონკრეტული მიმართულებებით თესლის გამოყვანა. სახელმწიფო პრაქტიკულად გამოდის, რომ ყველაფერს აკეთებს. არ აკეთებს სახელმწიფო არაფერს, სახელმწიფო არანაირად. პირი ვერანაირად ვერ დაგეთანხმებით. სახელმწიფო ქმნის პირობებს იმისა, რომ ქართველ გლეხს, ქართველ ფერმერს კონდეს შესაძლებლობა გახდეს კონკურენტული არა მარტო მსოფლიო ბაზარზე, არამედ საქართველოს ბაზარზე. თუმცა ხა თქვენ ისეთი ინფრასტრუქტურა ჩამოთვალეთ, არ ამგონია რომ გლეხებთან თვითონ შეძლონ. რაი ზუსტად ამაზეა საუბარი? ზუსტად ამაზეა საუბარი, რომ რა დაახლოებით დათანხაზია ლაპარაკი და რა დროზე, რა პერიოდზე. დღემდე ხელისუფლება ყოველთვის ამბობდა და აპელირებდა იმაზე, რომ სოფლის მეურნეობა წამგებიანია, იმიტომ რომ გლეხებმა თვითონ გააკეთონ ეს სარწყავი სისტემები და ასე შემდეგ და ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ აი ხელისუფლება 8 წელია, ეხლა ხელისუფლების სათავეში და მათ დღეს გაახსენდა სოფლის მეურნეობა. არა ბატონო, დაახლოებით 17-18 წელია ესენი ხელისუფლებაში არიან და 17-18 წლის განმავლობაში მხოლოდ ეხლა, მას შემდეგ რაც პოლიტიკურ ასპარეზზე გამოჩნდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი, გაახსენდათ, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობა ჭირდება გადარჩენა და დახმარება ჭირდება და აი ეს 150 მილიონი ლარი, რომელსაც წელს ხარჯავენ სოფლის მეურნეობაში, არის მიზერი. მე გეტყვით, რომ რამდენიმე სამინისტროს მივლინების თანხა უფრო მეტია ვიდრე 150 მილიონი ლარი. ხო, რა თანხას ვარაუდობთ, რომ დაიხარჯება სოფლის მეურნეობაზე? თქვენ იცით, რომ ჩვენ ვაპირებთ, არის რამდენიმე ასე ვთქვათ პროექტი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის გაცილებით მეტი თანხა ვიდრე არის 150 მილიონი, ჯერადად მეტია ეს თანხა. მე უბრალოდ დღეს არა ვარ უფლებამოსილი ვისაუბრო ყველა იმ ციფრზე, ამის დრო მოვა, ძალიან მალე მოვა, ეს არ იქნება ოქტომბერში და სექტემბერში, უკვე ივნისიდან რამდენიმე დღის შემდეგ ჩვენ უკვე დავიწყებთ აი კონკრეტული ციფრების გაჟღერებას, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ უკვე გავაჟღერეთ რამდენიმე ასეთი ციფრი, მათ შორის ერთი თქვენ ბძანეთ, მეორე იგივე დაზღვევასაც შეეხება. მე შემიძლია გითხრათ, რომ ესეც გაანგარიშებულია და დღევანდელი ბიუჯეტი იძლევა შესაძლებლობას, რომ საქართველოს ყველა მოსახლეს ჰქონდეს ელემენტარული, მინიმალური, მაგრამ მაინც ადაზღვევო პაკეტი, რომ ადამიანს ავადმყოფობის არეშინოდეს და რას ვაკლებთ ამ თანხას? თანხა გაიზრდება. ძალიან ბევრ რამეს შეიძლება მოვაკლოთ. აი რა ხარჯები უნდა შევზღუდოთ ბიუჯეტიდან? ძალიან დავიწყოთ იმით, რომ უზარმაზარი ბიუროკრატიული ხარჯებია, არა აპარატი, არამედ ხარჯებია ბიუროკრატიული. შეძენები, მშენებლობები. ბიუროკრატიული აპარატის დიდია. ახლა თქვენ წინასაარჩევნო კამპანიაში ხართ, მესმის და არ გინდა თქვა, რომ ვიღაცა გასათავისუფლებელია, მაგრამ მოდით ასე ვთქვათ, შენი ინფორმაციით დაახლოებით 35000 საჯარო მოხელეს. სრული პასუხისგებლობით გეტყვით, რომ ჩვენ არ მოვდივართ ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ადამიანებმა დაკარგონ სამსახური.
ჩვენ არ მოვდივართ იმისათვის, რომ ადამიანებს დაუწყოთ ახლა იმაზე, ოკეი, თქვენ წინამთავრობასთან რატო თანამშრომლობთ? არა, წინამთავრობასთან თანამშრომლობა ზარმაცი, ოპტიმიზაცია ჭირდება თუ არა ბიუროკრატიულ აპარატს? ყველაფერს ჭირდება დათვლა. ყველა ადამიანს უნდა კონდეს ფუნქცია, რომელიც მუშაობს და რომელსაც ჩვენ ხელფას ვუხდით, მას უნდა კონდეს ფუნქცია და ის ამ ფუნქციას უნდა ასრულებდეს. ეს არის ამოსავალი პრინციპი. არც ერთი პროფესიონალი, არც ერთი მაღალკვალიფიციური სპეციალისტი სამსახურს არ დაკარგავს და ერთი რა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პანაცეა არ უნდა იყოს შტატების შემცირება, უამრავი რეორგანიზაცია და ბიუროკრატია უნდა შექმნას ისტორიული მეხსიერება. ხშირ შემთხვევაში სამინისტროებში არიან ადამიანები, რომლებმაც არ იციან რა ხდებოდა იმ სამინისტროებში 2-3 წლის წინ. შესაბამისად ჩვენ ეს ხაზი უნდა შევინარჩუნოთ. თუმცა ზოგადად 135,000 საჯარო მოხელე. მოდით ამაზე დღეს ნუ ვიმსჯელებთ, 135,000 ბევრია თუ ცოტაა, მთავარია ის 135,000 რასაკეთებს. და რა ამოცანები აქვს მათ შესასრულებელი და როგორ აკეთებენ ისინი ამ საქმეს. ამაზე ვისაუბროთ მას შემდეგ, რაც ჩვენ უფრო კონკრეტულად ჩავიხედავით ყველა სამინისტროს მუშაობის პრინციპებში. ჩვენ რა თქმა უნდა ვიცით, მაგრამ ჩვენი ინფორმაცია მაინც ახლა არის, არ არის ინსაიდერული, ჩვენ ბევრი რამ ცხადია რომ გვაქვს ინფორმაცია, მათ შორის ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენი გამოცდილებიდან არის მიღებული, მაგრამ თავისთავად ცხადია ძალიან ბევრი თემაა, რომელზეც ჩვენ არჩევნებამდე გავცემთ ზუსტ პასუხებს და ყველას ეცოდინება რას როგორ ვაკეთებთ. მე ველოდები პირველ რიგში თქვენს პროგრამას, რომელიც ორ კვირაში იქნება. დაახლოებით 10 ივნისისათვის პროგრამა არის, თქო გითხარით, მე შემიძლია. ნახე, ხო, ვერ წავიკითხავ, დაანბატებს ხდება. მე შემიძლია, ჩვენ გვაქვს რამდენიმე, ხო, ჩვენ გვაქვს რამდენიმე ვარიანტი ამ პროგრამის, მათ შორის არის 16-ომიანი, არის თითეული მიმართულებით 10-ი გვერდი, გვაქვს კიდევ უფრო ნაკლები, გვაქვს ეგრეთ წოდებული message box-ები, ანუ კოალიციაში ამ მიმართულებით მიმდინარეობს ძალიან სერიოზული მუშაობა. ძალიან სერიოზული, ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს და მე გარწმუნებთ, რომ ჩვენ თვისებრივად სხვანაირ პროგრამას წარუდგენთ. ძალიან დიდი მადლობა იმედი. მათ შორის 7 ივნის ქალაქ ქუთაისში. ხო, მე ეს გავიგე, რომ ეს სხვადასხვა ქალაქში, სხვადასხვა პროგრამებში, სხვადასხვა პუნქტებს გამოთქო. ეს ძალიან საინტერესო ის არის, რა ქვია, ინიციატივა თუ იდეა. ჩვენ უნდა მივიდეთ ყველა ადამიანთან. ეს დოკუმენტს ველოდები, ოღონდ მოკლეს, დაწყოს თუ შეიძლება 100 გვერდზე მეტი ნუ იქნება. არ იქნება, იქნება დაახლოებით აი 50 გვერდი ერთი დოკუმენტი და დაახლოებით 150 გვერდი შედარებით უფრო ფართო დოკუმენტი. ძალიან დიდი მადლობა. ქართული ოცნების აღმასრულებელი დივანი ნოდარ ხადური იყო ჩვენი სტუმარი.